სამი წლის წინ ჩემო ოჯახში მოხდა დიდი ტრაგედია. ნინას გაუჩერდა გული. სასწრაფო მოსვლისთანავე ბავშვი გადაიყვანა კლინიკაში, ხო და იქ აუმუშავეს გული. ბავშვის დიაგნოზი არის ტვინის ანოქსიური დაზიანება და იმყოფება 3 წელია პალიატიურ განყოფილებაში. აი შეხედეთ რა უსუსურია ჩემი ბავშვი, თვალებში ვერ ხედავს, ტრაქეოსტომიდან სუნთქავს, თავისით ვერ სუნთქავს. ჩემი ნინა ასეთი იყო, სანამ მოხდეოდა პალიატიურ განყოფილებაში. ერთადერთი სურვილი მაქვს, რომ ნინა გადავარჩინო მეტი არაფერი. მეტი არაფერზე არ ვფიქრო. 3 წელია. ჩემ გვერდით არც და ჩემ შვილს. ძალიან ცუდი არ ვიცი, ამაზე ცუდი რამ უნდა დაემართოს დედას. ქუში არასდროს არ გამიფიქრია, რომ ნინას რაღაც ცუდი მოუვა და რაღაც. დღესაც არ ვფიქრობ, ყოველთვის უფლისი მედადურა. ჩემი შვილი რამდენჯერ მაჩუქა და არ გამწირავს ვიცი და ნინას სიკვდილისთვის არ გაწირავს. ბავშვს გაუკეთეს 5 ოპერაცია 3 წლის განმავლობაში, მაგრამ შედეგი ჯერ არაფერი არ არის. ამიტომ ჩემი შვილი საჭიროებს საზღვარგარეთ მკურნალობას და გადაყვანას, იქ რომ გაუწიონ სათანადო მკურნალობა და გადავარჩინო ჩემი შვილი.